შემოძვირფასებო, სულ მალე შემოაბიჯებს ახალი 2020 წელი. მე მინდა მიულოცო საქართველოში ყოფ ყველა ჩვენს თანამემამულეს. მე მინდა მიულოცო იმ ქართველებს, რომელთ თელ მსოფლიოს არიან მოდებული, ბევრი მათგანი გადახვეწილი გაჭირვების გამო ყულუკმაპურის საშუალებლად თავის ოჯახებს და კერებს მოწყვეტილები. მე მინდა მიულოცო საქართველოს ყველა მეგობარს. 2019 წელი იყო საქართველოში დიდი გამოგვიგზავნების და გამოფხიზლების წელიწადი. ქართულმა საზოგადოებამ ბოლომდე დაინახა ის გამოწვევები, რაც ჩვენ გვაქვს და დაიწყო ამ საზიზღრობის მოშორება და თავისი სხეულიდან ჩამოფერთვა და ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ არ იმსახურებენ ჩვენი ოჯახები, ჩვენი საქართველო იმ გაჭირვებას, იმ გაუსაძლის მდგომარეობას, რომელშიც ისინი ხელოვნურად აღმოაჩინეს. იქით ქუთაის აეროპორტი თავის ძოზე როცა ხსნიდი, ჩემთვის ის იყო ევროპაში ფანჯარა, ევროპასთან ერთიანების სიმბოლო. ახლა ის ისეთ უმედობის სიმბოლოდ იქცა, როგორც თავის ძოზე იყო მაგათად ყულევის მონათა ბაზარი, საიდანაც ჩვენი ხალხი გადიოდა უცხოეთში იმისაც რომ უკან აღარ დაბრუნებულიყვნენ. ჩვენ დავიბრუნებთ ჩვენ სიამაყეს, ჩვენ დავიბრუნებთ ჩვენს განსაკუთრებულ სწრაფ განვითარებას, ჩვენ ბევრად უფრო სწრაფად წავალთ წინ, ვიდრე როდესმე წავსულართ და რა თქმა უნდა გავხსნით გზას ახალ თაობებს. ჩვენ გვჭირდება ერთიანობა და ჩვენ გვჭირდება ერთმანეთის გვერდზე დგომა და ხელის ჩაკიდება. მიუხედავად დღევანდელი სიძნელეებისა, ჩვენ აუცილებლად დავამარცხებთ ამ ბანდას და აუცილებლად მოუშორებთ გაჭირვებას და უპერსპექტივობას, რომელიც მათ დაამკვიდრეს ჩვენ ქვეყანაში. ყველამ ნახეთ გუშინ, როგორ სამარცხვედოდ აიღო ივანიშვილმა შუმტარი მამის კარავი რუსთაველიდან და ის ჩაანაცვლა ზაფხულის ატრაქციონებით ახალ წელს. ეს აბსურდი საქართველოში უნდა დავთვალოს და მალე დამთავრდება, რა ფულიცა უნდა ქონდეს ამ ადამიანს. მე მინდა უთხრა მათაც, ვისაც იმედი დაკარგული აქვს, გვახსოვდეს ყოველთვის, რომ ყველაზე ბნელი და გრძელი ღამის შემდეგ აუცილებლად დადგება გარიჟრაჟი და საქართველოში აუცილებლად გათენდება. ეს არის ალბათ საშუალება, ავ თქვა სურვილები მომავალ წლისთვის. ახლა, რა თქმა უნდა, არის სახალხო სურვილების დრო და მე მინდა ვთქვა, ცოტაც კიდევ გაძელით შემოძვირფასებო. ეს ბრძოლა მივა ბოლომდე. ჩვენ ყველაფერი გამოგვივა. ჩვენ ბევრად უფრო მაგრად ვიცხოვრებთ. რა თქმა უნდა, ჩვენ სხვადასხვა ქვეყნებში ვართ, მაგრამ ჩვენ გვაერთიანებს ერთი დიდი სიყვარული, ერთი დიდი გზნობა და ამას ვერაფერი ვერ დაარღოს. ჩვენ კავშირებს ვერაფერი ვერ გაწყვეტს ნამდვილად. ასე რომ მინდა კიდევ ერთხელ ყველას აქედან მოგეფეროთ უკრაინიდან. იცით, თავის ძროზე მე ჩვენ ვენახში ყოველთვიურად ვასხავდი ღვინოს და ბოლო წლებში იყო ამ ღვინის მარაგების ამოწურვის წლები ჩემთვის. და დამჭა ბოლო ბოთლი, აი ეგ რომელიც გავხსენი, მიშას გვინო ყვარლიდან და მე მინდა გითხრათ, რომ ამ ბოლო ბოთს დავლევ დღეს ჩემ საახლობლო წრეში, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ მომავალ წელს უკვე იქნება ახალი მოსავალი, რომელიც ჩამოისყვება ყვარელში და გაჩნდება ახალი მარაგები თითოეულ ჩვენგანის ოჯახისთვის. მე მინდა ხვავი და ბარაკა და ბედნიერება დასაბურდეს და მოვიდეს თითოეულ ჩვენგანის ოჯახში. დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი აბსოლუტურად გამოგვივა. დამდეგ ახალ წელს და გისურვებთ ბედნიერებას და საქართველოს და თითოეულ ჩვენ თას უსურვებ გამარჯვებას.